Ევროპის ჩემპიონატზე წარმატებული ასპარეზობის შემდეგ საქართველოს უშუს ნაკრები სამშობლოში დაბრუნდა. Სპორტსმენებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გულშემატკივრები და ფედერაციის წარმომადგენლები დახვდნენ. ქართველებმა ტრადიციულ უშუში სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიაში 4 ოქროს, 8 ვერცხლის და 7 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. ჩემპიონები მანუ ჩარკვაშილავა, ნიკა ჩიტიშვილი, თორნიკე ნანიკაშვილი და სოფო აფხაზავა გახდნენ. დაძაბული ბრძოლების ჩატარება მოუწია მანუ ჩარკვაშილავას, რომელმაც ფინალურ შეხვედრაში რუსი სპორტსმენი ვლადისლავ პანოვი დაამარცხა და ჩემპიონობა იზეიმა. ევროპის ჩემპიონატი ტრადიციულ უშუში მოსკოვში გაიმართა. ტურნირზე 27 ქვეყნის 900-ზე მეტმა სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა. ფინალი გამიჭირდა, იმიტომ რომ რუს შეხვდი და თან ტარდებოდა რუსეთში. და შედეგს ნამდვილად ველოდებოდით, იმიტომ რომ დიდი შრომა გავწირეთ ამისთვის. ემზადებოდით ძალიან მაქსიმალურად, რაც შეიძლება. და მადლობას ვუხდი ამ ჩემს უკან მდგომ სპორტსმენებს, რომ იბრძოლეს ბოლომდე და შეძლებს და გვარად წამოვიღეთ მედლები. 4 ოქროს მედალი ევროპის ჩემპიონატზე ჩვენ არასდროს არ მიგვიღია ასეთი შედეგი, ეს პირველი იყო, რაც გამოიღო ჩვენი შრომამ, ჩვენმა წვალებამ, ვარჯიშმა და ასე შემდეგ. საქართველოს უშუს ეროვნული ფედერაციის ნაკრები 20 კაცის შემადგენლობით იმყოფებოდა და მინდა ვთქვა, რომ პირველად ჰქონდა ეროვნულ ნაკრებს ესეთი შედეგი, მოიპოვა 4 ოქრო, 8 ვერცხლი და 7 ბრინჯაო.